საერნობა გიყვართ და საცობებისგან თავის ასარიდებლად ფეხიციარული საუკეთესო ალტერნატივად მიგაჩნიათ ჩრდილო-დასავლეთ ესპანეთში, პონტრევედრაში ერთხელ მაინც უნდა მოხდეთ. Ამ ქალაქში პრიორიტეტი ყოველთვის ფეხით მოსიარულეებს ენიჭებათ. 80,000-იანი მოსახლეობით პონტრევედრას ადგილობრივმა ხელისუფლებამ ბოლო 20 წელი ქალაქის ხელახალი დიზაინის შექმნაში გაატარა, რათა ხალხისთვის სიარული ადვილი და სასიამოვნო იყოს. ქალაქში სულ რამდენიმე რაიონია, სადაც ავტომობილებით გადაადგილება დაშვებულია. Თუმცა შეზღუდვა მაინც არსებობს. მძღოლს მხოლოდ 10 კმ/სთ მოძრაობა შეუძლია. ცვლილებამ შედეგი გამოიღო. 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში პონტევედრაში ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ფეხით მოსიარულეების დაღუპვის არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. Შედეგად პონტევედრა იქცა ადგილად, სადაც ესპანეთის სხვადასხვა ქალაქიდან მოქალაქეები საცხოვრებლად გადადიან. Მიზეზი უფრო მარტივი ცხოვრებაა საცობების გარეშე და ავტომობილში გატარებული თითქმის ნოლი საათით. Ქალაქის ხელისუფლებამ კი იმაზე იზრუნა, რომ თითოეულ მაცხოვრებელს მაქსიმალურად ახლოს ჰქონდეს სუპერმარკეტი, საავადმყოფო და ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭირო სხვადასხვა დაწესებულება. პონტევედრას ამგვარად დაპროექტებამ ადგილობრივი ბიზნესიც ააყვავა. ახალი დიზაინის მიღების შემდეგ ქალაქში 7%-ით მეტი მაღაზია და რესტორანი გაიხსნა. პირველი ზონა, რომელიც პონტევედრაში ქვეითად მოსიარულეებისთვის მოწესრიგდა, ძველი ქალაქი იყო. ქალაქის საბჭომ ასევე შექმნა მეტრო მინუტო, რუკა, რომელიც დიდი ქალაქების მეტროს რუკების მსგავსია, მაგრამ ის ასახავს სიარულის და არა ავტომობილით ან ტრანსპორტით მგზავრობის დროებს. ეს რუკა ქვეითად მოსიარულეებს ქალაქის საინტერესო უბნების და ღირსშესანიშნაობების აღმოჩენაში ცეხმარება. პონტევედრაში ასევე დამონტაჟებულია განსხვავებული განათება იმ ადგილებში, სადაც ფეხით მოსიარულეები შეიძლება მანქანებს შეხვდნენ. განათება ადამიანის მოძრაობაზეა ადაპტირებული და დღეღამის ბუნებრივი ნათების მიხედვით იცვლება. ამგვარი ტრანსფორმაციის გამო ქალაქმა საერთაშორისო აღიარებაც მოიპოვა და 2014 წელს ევროპის ყველაზე კომფორტულ საცხოვრებლად დასახელდა.